საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს განვიხილოთ მოთხრობას თეთრი ყვავილი და თეთრი პეპელა. კარგად იცით, გაზაფხული წელიწადის ყველაზე ლამაზი დროა. როდესაც ამწვანებული მინდორი მორთულ მოჩითულია ლამაზ-ლამაზი ყვავილებით. მინდორში დაბზოიან პეპლები, დაბზოიან უკაც თავად ფუტკრები, რათა აი ამ ლამაზი ქმნილებებისაგან დამზადონ ჯადოსნური სიტყვა, რომელსაც თაფლი ჰქვია. დაფრინავენ ჭრელ-ჭრელი პეპლებით, რომლებიც ყვავილების წვენით იკვებებიან და ასე ერთგულად მეგობრობენ ამ ლამაზ არსებებთან, ანუ ქმნილებებთან. Ბევრი საინტერესო ამბავი ხდება მინდორში, რომელსაც ჩვენ ასე აქტიურად ვერ ვხედავთ და ხანდახან მოთხრობები გვიყვებიან ამ საინტერესო ამბებს. ერთ-ერთი ასეთი ამბავი არის თეთრი ყვავილისა და თეთრი პეპელას ამბავი. წავიკითხოთ მოთხრობა. ღობესთან მაღალ ღეროზე გაიშალა თეთრი ლამაზი ყვავილი. თეთრმა პეპელამ მაშინვე შეამჩნია თეთრი ყვავილი და გაეშურა მისკენ. რამდენჯერმე შემოუფრინა და იქვე ღობეზე დაჯდა. მოდი გავფრინდეთ ერთად, შესთავაზა პეპელამ ყვავილს. მეფრენა არ ვიცი, უპასუხა თეთრმა ყვავილმა. როგორ არ იცი, ჩვენ ხომ ძალიან გავართ ერთმანეთს. ჰო, გავართ, მაგრამ მე რატომ ხაც ფრენა არ შემიძლია. ეგ შეუძლებელია, შენ ცდები, წამოდი ახლავე გავფრინდეთ. მე მართლა ფრენა არ ვიცი. არასოდეს გავფრენილვა. მაშ მუდამ ერთ ადგილზე ხარ? ხო, სტუმრად არასოდეს ყოფილ ხარ? არასოდეს. მე მიწაზე ღეროთი ვარ მიბმული. სისულელეს ნულაპარაკობ. ნედა რაში გჭირდება ეგ ღერო? სცადე აფრენა და ნახე რა ადვილია. თეთმა ყვავილმა სცადა აფრენა. მოსწყდა ღეროს და იქვე დაეცა. პეპელა რამდენჯერმე შემოუფრინა ყვავილს. მართლა არ სცოდნია ფრენა, გაიფიქრა თეთრმა პეპელამ. ღობეს გადაუფრინა და თვალს მიეფარა. ასე დასრულდა სამწუხაროდ ჩვენი თეთრი პეპელასა და თეთრი ყვავილის მეგობრობის ამბავი. მოთხრობის დასაწყისში მოთხრობა ასე იწყება, რომ ღობის ძირას გაიშალა თეთრი ლამაზი ყვავილი. ის ძალიან სწრაფად შენიშნა თეთრმა პეპელამ და მიფრინდა მასთან. და ეუბნება, ჩვენ ძალიან გავართ ერთმანეთს, მოდი და ერთად გავფრინდეთ. ნახეთ, პეპელა ფრენა იცის და გონია, რომ სხვასაც ეს ადვილად გამოუვა. ყვავილი კი ძალიან ჰგავს მას, ისიც თეთრია და დაწვნებულია. ყვავილმაც ისევე იცის ფრენა, როგორც პეპელამ. მაგრამ როდესაც უხსნის ყვავილი, რომ მე ფრენა არ შემიძლია, პეპელასათვის ეს გაუგებარი რჩება. როგორ თუ ფრენა არ შეგიძლია? ყვავილი ასევე უხსნის, მე მიწაზე ღეროთი ვარ მიბმული. რაში გჭირდება ნედავი ეს ღერო? ყვავილს უნდა ეხსნა ღერო, რისთვის ჭირდება პეპელასათვის. დამერტ თანხმებით არა, მაგრამ რადგან მას წარმოდგენა არ აქვს, რა არის ყვავილი და რატომ სჭირდება ღერო და რატომ არის მუდამ ღეროზე მიბმული და მიწასთან ასეთ კავშირში. ცდილობს როგორმე აიყოლიოს მასთან ერთად, უნდა ითამაშოს და გაერთოს. პეპელასათვის ისიც გაუგებარია, რომ ყვავილი სტუმრად არასოდეს ყოფილა და აქაც გაკვირვებულია და მაინც თავაზობს, მოდი ერთად გაფრინდეთ. ყვავილმაც დაუჯერა პეპელას, აიწია ისე ძლიერად, რომ მოწყდა და ძირს დავარდა. პეპელამ რამდენჯერმე შემოუფრინა ყვავილს და მხოლოდ მაშინ დაიჯერა, როდესაც ის დავარდნილი ნახა და გაიფიქრა, მართლა არ სწოდებია ფრენა. შემოუფრინა კიდევ ერთხელ, შემდეგ ღობეს გადაუფრინა და გაშორდა იქაურობას. დატოვა საწყალი ყვავილი ასეთ გაჭირვებაში. ყვავილის აქციელი დაწუნებული ვარ, არ მოგეწონათ თქვენ? რატომ არ მოგვეწონა? ყვავილი ძალიან ადვილად, მართალია უხსნის პეპელას, რომ მას არ შეუძლია გადაადგილება, რომ ღეროთია მიწაზე მიბმული, მაგრამ მაინც ცდილობს, რომ აფრინდეს. რა თქმა უნდა, ყვავილს პეპელასათვის არ უნდა დაეჯერებინა თამაში და მეგობრობა. ისედაც შეიძლებოდეთ, უკი ყვავილი ამას არ გააკეთებდა.
Pepelogi, სულელი მეგობრის როლში მოგვევლინა. Უხსნის ყვავილი, მას ფრენა არ შეუძლია, მაგრამ მაინც თავაზობს. Მოდი ერთად გავფრინდეთ. Ნახეთ როგორ მიატოვა გაჭირვებაში. Pepelas მეგობრობა არ ცოდნებია. Ხოლთ ალბათ დროებით დროის გაყვანა ანუ გართობა ჭირდებოდა Pepela ყვავილთან ერთად. Მიატოვა შემოუფრინა ხობეს და გაფრინდა. Თქვენ კარგად იცით, თუ კი მეგობარი ყავს მეგობართან მეგობრობა მხოლოდ იმიტომ არ არის რომ გაერთო და ითამაშო და შემდეგ დაივიწყო რომ მეგობარი ყავს მეგობარს გვერდით დგომა სჭირდება მაშინ როდესაც მას უჭერს რა თქმა უნდა პეპელა უნდა დარჩენილიყო და ვიდრე ყვავილი სიცოცხლის ბოლო წუთებს დაითვლიდეს მანამდე უნდა გაემხნევებინა და ეს მძიმე წუთები მისთვის შეემსუბუქებინა ჩვენ ადამიანებმა კი ვიცით როგორია თანადგომა და რა თქმა უნდა, არც არასოდეს ვიშურებთ ერთმანეთისთვის აი ამ გულის სითბოს გაღებას. Დიახ, შეიძლება სურვილი გქონდეს რაიმე ისეთის კეთების, რომელიც ჩვენ არასოდეს არ გავიკეთებია, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, გვაქვს თუ არა ამისი შესაძლებლობები, ერთბაშად ამისი კეთება სრულიად შეუძლებელია. Პეპელამ კი უნდა იცოდეს, რასაც სთავაზობს სხვას, და რაც მისთვის ადვილია, ის იქნება სხვისთვის ასეთივე ადვილი შესასრულებელი და მხოლოდ მაშინ დაჟინებით მოსთხოვოს, რომ მოდი ერთად გავაკეთოთ. Შეიძლება აიყოლიოს მეგობარი, რომელიც ზარმაცია და ეზარება ამისი კეთება, მაგრამ როდესაც ყვავილი უხსნიდა, რომ მე ეს მართლა არ შემიძლია, რა თქმა უნდა, უნდა დაკვირვებით მოქცეულიყო და ასეთი დაჟინებით არ მოეთხოვა მისთვის ფრენაში მონაწილეობის მიღება. Ხომ გაგიგიათ ქართული ანდაზა, ასჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერიო. Თუ ამას გავითვალისწინებთ, ძალიან ბევრ ასეთ სავალალო შედეგს თავიდან ავიცილებთ. Აქ დავამთავრეთ ჩვენი საუბარი, იმედია გაითვალისწინებთ დღევანდელ რჩევებს, გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს.